მე ვამბობდი და კიდევ ვამბობ, საქართველოში ოპოზიცია არ არის. ხაზგასმით ვამბობ, ეს არის განაწყენებული ხალხი, ეს არის გამოგდებული ხალხი, ეს არის ადამიანები, რომელსაც არავით არის პროგრამა არ აქვს, გარდა ერთისა, მათი სურვილი უმეტესობის არის სახელმწიფოს დანგრევა. ახლა ახალი მოთამაშე შემოვიდა პოლიტიკურ სპექტრში, ეს არის ივანიშვილი. ახლა ბატონებო, მე თავს მოვალეთ ვთვლი ისევ და ისევ, რომ ქართველ ხალხს ვამცნო, ვინ არის ივანიშვილი, ჩემი შესაძლებლობის არგლებში. სააკაშვილი მოგენატრებათ. მიუხედავად იმისა, ახლა არ ამოჭრათ ეს და სადმე რომ მე სააკაშვილის პატივისცემელი არ ვარ. მე ვარ სააკაშვილის ოპოზიცია, მაგრამ მე ვარ მოყარე ჩემი ქვეყნისა. ივანიშვილის შესახებ ცოტა ქვემოთ მოგიყვებით, ესე იგი მისი პირადი თვისებების შესახებ. რა თვისებები აქვს, რომელიც არ უნდა ჰქონდეს სახელმწიფო მეთაურს. ივანიშვილის გამოჩენამ ოპოზიციური სპექტრის უდიდესი ნაწილი, რომელიც წვეთოვანზე იყო, კვდებოდა რა, წვეთოვანზე იყო, აი მიერთა მათ და შეეკედრა ივანიშვილს, რაცა ივანიშვილმა შეასრულოს ლოკომოტივის მოვალეობა და შეიყვანოს პარლამენტში, ეს არა ხალხი სუფთა თავს სიტყვის მნიშვნელობით, ეს ნაძირლები ხაზგასმით აღნიშნეთ, ყველგან არ გამოტოვოთ. ესენი ვინ არიან, ბატონებო, დავასახელოთ გვარები. ვინ არის რესპუბლიკელები? რესპუბლიკელები, ჩემო შვილებო, თქვენ პატარები ხართ, არიყავით, ეს არის დაუძინებელი მტერი საქართველოსი და ეროვნული მთავრობის. ბერძენიშვილები, ესენი, ბატონო, მასთან ერთად, ესე ირაკლი ბათიაშვილი, ერის მტერი, ყორნფილი კონგრესმენი, ესე ყველაფერზე ხელის მომწერი, ეს ერთი ჯგუფი. მეორე ჯგუფი, ეს არის ალასანიას ჯგუფი, არაფრის გამკეთებელი, ვინ არ არის ალასანიასთან, ვინ არ არის. მესამე არის კირთაძე, გაერცა, შალვა ათილაშვილს მივიდა. კირთაძე უნივერსიტეტის კიბეებზე როიჟდა, უკანა ნალით სარცით ამახ შემოხაზული როიჟდა ის ადგილი, სადაც იჯდა იქ, როცა ეროვნულ მთავრობას ებრძოდა. აი ასეთი ხალხი ყავს შემოკერებული ივანიშვილს. მათ არის გუბას სარიკიძის ხალხი, ისა შავიშვილი. შავიშვილი ეს არის მარაზმი საქართველოსთვის, ეს იყო საკონსულტაციო საბჭოს ხელმძღვანელი ხუნტის დროს, მაგურჩევდა როგორ დაენგრიათ საქართველოს. აი ეს სპექტრის შეკრიბა ბიძინა ივანიშვილმა და ამათ უნდა რომ რეანიმაცია გააკეთოს და ჩვენ მივიღეთ ახალ პარლამენტში უმრავლესობა. თქვათ რას ამბობს ივანიშვილი, შევედი უმრავლესობით და ჩვენ უმრავლესობაში მივიღებთ ხალხს, ვინც ქვეყანა დააქცია. აბა ნახეთ ბატონებო, სიები გამოხვეოდა, ვის ეხმარებოდა ივანიშვილი, მათ ხო სამშობლოს მოღალატეებით არის სავსე ბატონებო. ნუ თუ სირცხვილი არ არის, ვინც სამშობლო დაარღვია, დაანგრია, იმას 5000 ლარებს აძლევს და ჭეშმარიტი პატრიოტები არიან ციხეებში, არიან მიწაში, არიან ემიგრაციაში. ამიტომ მე ვალდებული ვარ, სანამ ცოცხალ ვარ, რომ ხალხს, ქართველ ხალხს უთხრა სიმართლე, რათა მათმა, ესე იგი, გააკეთოს სათანადო ანალიზი, გამოვიდა და ჟურნალისტების კორპუსს დაუწყო გინება. მე თუ გახსოვთ, როდესაც ხალხის მერის იმაზე გამოვდიოდი არჩევნებზე, ვამბობდი, ჟურნალისტებზე, ვინც ხელს აღმართავს, მე ვიქნები მათი დამცველი გრალი. ღმერთებს არ დაუტოებ არაფერს. რა უნდა ჟურნალისტებთან, რა უნდა და იმ გომართელის გოგოსთან, ნინო გომართელთან, ამ პატიოსთან, წესიერ ადამიანთან, ჯერ იყო და ისა ხაინდრავ აფურთხებდა სირცხვილის კარიდორი მოაწყო უსირცხვილო ხალხმა. რა უნდა და ჟურნალისტიო მომზადებული მოდისო, ღმერთმა დაგვიფაროს რომ ჟურნალისტი მომზადებული არ მოვიდეს. დიახ, ჟურნალისტი უნდა იყოს მომზადებული. დიახ, მეც უნდა ვიყო მომზადებული. მაგრამ ყველამ თავის გავლილ გზას მიხედოს, რომელიც ბრუნდათაა გავლილი და ამის ეშინიათ. აბა რა, ყველაფერს უნდა გაუძლო, როცა პოლიტიკაში მოდიხარ, გინებას, ლაძვას, სამართლიანს უნდა უპასუხო, უნდა გაარტყიო ყველაფერი. ეს უდიდესი შეცდომა. მე მაქვს უფლება დაუშვათ კავკასიას, მე ნინო ჯანგირაშვილს უდიდეს პატივისცემ ძალიან. მე მაქვს უფლება ზოგიერთ კორესპონდენტებს რამე უთხრა, ძველი რაღაცები გავახსენო, მაგრამ ივანიშვილს ამის უფლება არ აქვს. ივანიშვილი რო ამბობს ტრაქტორები გამოგზანეო საქართველოსთვის, ჟურნალისტთა კორპუსს თხოვ, რომელ თვეში მოვიდა ტრაქტორები საქართველოში. ტრაქტორები თამაზ დუმბაძეს და სიგუას გამოუგზანა, მარტში მოვიდა და მაშინ როდესაც საქართველო დანგრეული იყო, როცა მიწისძვრის მთელი საქართველოს სიცოცხლის და საკითხი დგებოდა, მაშინ კი არ გამოგზანა. აბა მომიტანოს ქვითარი, თუ შეეწია მის სამშობლოს ერთი მალეთი მიწისძვრის დროს. აბა სად იყო დამალული ამ 10 წლის 12 წლის განმავლობაში, ეს იყო კაპიტალ დაბადება ჩადო ინტელიგენციაში,
ეს მოარული ხმები იქ მუშაობდი მე დადიოდა რომ მაგ ემზადებოდა ამ საქმისთვის ამიტომ ესე იგი ყველა ეს ისეთი პროცესი იყო რომ ყველას მოსყიდვა მოხდა ჩვეულებრივი მოსყიდვა მოხდა ბატონებო ვინ დაიჯერებს გოგონებო ბიჭებო ვისაც გინდათ კითხეთ 7 მილიარდიანი ბიზნესი რუსეთში ხონდეს იქიდან ფული მოქონდეს და საქართველოს ესე იგი შენ მტერს პუტინის მტერს აძლევდი ამ ფულს პუტინის დღეში სამრწყილს ატყავებს ესე იგი ამას დაიჯერებთ ვინმე ეს არის ზუსტად რუსეთის პროექტია ამიტომ ქართველმა ხალხმა უნდა იცოდეს რომ ეს ადამიანი არის უარესი ვიდრე სააკაშვილი ვიძინა ივანიშვილის ატუ ასეთი ორგანიზაცია ძალით მიმიყვანეს მოლაპარაკებას აწარმოებდნენ 3 თვე პროფესიონალი უნდა და ვინც ამ ჩახლამულ ეს ნაძირალა ორგანიზაციას ამოიყვანა ზებოთ ეს ჩემი პროფესია იყო და გავაკეთე რასაკვირველია ეს და თქვენ შეგიძლიათ მიბრძანეთ და ყველა ვიცის რომ სამშენებლო კომპანია ახლა მშენებლობა სხვა არ ვიცი ჟურნალისტიკა არ ვიცი მაგრამ მშენებლობა არ მესწავლება მე თუ მესწავლება არც მცხვერია ვისწავლი შემდეგ ამისა ესე იგი დიდი მასშტაბის მშენებლობები თუ რამე გაკეთა ციცინათელები ეს ბაკურიანები ეს ჩემი ხელია სულ ყველაფერი მე ფარდა ვიყავი მე არ ვჩნდებოდი არსად ეს ყველაფერი მე გავაკეთე რას ქვია ბატონო ვიმუშავდი ერთ დღეს მიძახიან შეუნაძა რაშია საქმე არა უნდა წახვიდო მე წერილი დავწერე ასავალ დასავალში ამას ვაბრალიდი ჯერ ერთი სადაც გურამ შარაძე მინდოდა პრეზიდენტად და შტაბი უნდა შემექმნა რომ თელ საქართველოსი მეთქვა არჩევნების დროს ამას ვაბრალიდი მაგრამ არ გამოდგა სწორი ეს ჩემი ვარაუდი არ გამოდგა მე დაიჭირეს 20 კაცი ჩემი გულისთვის 20 უდანაშაულო კაცი ამ ხალხთა სიაში იყო მისი მეზობლები მისი ჯგუფერები და დაიჭირეს ხალხი და მე ავდექი ბიძინას მეზობლები რატომ მიზეზი რომ რომელიღაცა ობიექტი გაძვირდა 220,000 ლარი კი არავის მიუთვისები აქ არ წერია რომ მithვისება გაძვირდა რა გაძვირდა არაფერი არ გაძვირდა მე სასამართლოზე ვითხოვდი რომ მე-5 კლასის 60 მოსწავლე მოიყვანე და იმას კითხეთ რამდენი მილიონი იქით ვაჩუქე მე ეკონომია გავუკეთე ბიძინა ივანიშვილს მაგრამ ვინ მიიღო ჩემი არავინ წერდი წერილს სააკაშვილს რომ მიუხედავად იმისა რომ ვარ შენი ოპოზიცია მე არა ვარ შენი მტერი და დაიცავი ჩემი უფლებები მივედი პატრიარქთან პატრიარქს უთხარი რომ მე სინდისის წინაშე სწორი ვიყო გეუბნები რომ უთხარი ბიძინა ივანიშვილს რომ ნახოს ეს საქმე მაგის მოწყობილია რასაკვირველია ბიძინა არის ყველაფერი ამის მომწყობი უკვე დადგენილი მაქვს და პატრიარქმა მომისმინა კარგად მე პატრიარქთან კარგი ურთიერთობა ახლა რომ ამბობენ პატრიარქმა არ მიგვიღო ეს პრობლემა ჩემთვის არ არსებობს პატრიარქმა იცის მე ვინა ვარ კაცხადება დაუწერდა მე 2 კვირის მერე შემომითვალა რომ ესე იგი ჩვენო ბიძინა ივანიშვილთან არა გვაქვს კარგი ურთიერთობაო არა აქვს კარგი ურთიერთობა ყველამ გამწირა მე პატრიარქმაც ივანიშვილმაც პრეზიდენტმა ჩემი ღირსება შელახეს მაგრამ ამიტომ უწოდე მე ამ მას ინტერვიუში წინა ინტერვიუში ბიძინა ივანიშვილის მაიმუნი და დაძირალა ვინც ადამიანის ღირსებას უდანაშაულოდ შელახავს ის არის მაიმუნი და დაძირალა და მოგახსენებთ მიუხედავად იმისა ქართველი ხალხი არ კითხულობს ვინ არის ბიძინა ივანიშვილი მარტო ფული და მიდის იმის დანარჩენს არაფერს არ კითხულობს ასე ბრმა ბატონო ვინ არის აი ეს არის ბატონებო უდანაშაულო ხალხის დამჭერი და არა გამკითხავი და ყველაფრის მომსმენი არა ბატონო ვინ და წერილი მიწერეს საიდუმლოდ პროკურატურაში ვითომ იყო დარღვევები რომ დაიჭირეს ეს 20 კაცი სინდისის ქეჯნამ შემაწუხა მე მივედი თვითონ როგორ დამთავრდა ეს შერცხვათ 4 თვის შემდეგ საპროცესო გარდა 20 კაცი გამოხმარის გარეთ არაფრის გულისთვის ხალხი ტიროდა და რისთვის იჯდა არ ვიცოდი ჯგუფელები დაიჭირა თავის პარტაზე რო იჯდა არაფრის გამო ვიცი მუშაობდა აიძულებდნენ ჩვენ წინააღმდეგ მიეცა ჩვენება მაგრამ ბატონებო გინდათ სასწაული გითხრათ გამოჩნდა 20 უმაგრესი კაცი რომელმაც თქვა სასამართლოზე მადლობელი ვარ მოსამართლე რომ ეს კაცი გაგვაცანი ჩვენ ამას არ ვიცოდით ესე ასე რომ ხელი დაადევით მე უთხარი მოსამართლეს ოღონ ეს ხალხი გაუშვიდა რაც გინდა მე მიქენი დამსაჯეთ მე ეს უდანაშაულო ხალხი ეს გაძვალტყებული გააყიდია სახლები გააყიდია ღობეები ჯარში ჩააბარეს და მაგარი ჰუმანური ადამიანი ბატონებო რა არის ფული ამ თავარი და შური ამიტომ ბატონებო მაგარი ადამიანი მომსმენი მეორე ჩვენ წამოვედებით უდიდეს წინააღმდეგობას რუსეთთან
რომ აქ მოვიდეს, ესე იგი გეუბნებით რომ მე სააკაშვილის მომხრე არა ვარ, მაგრამ გელაპარაკებით რომ ივანიშვილი დაღუპავს, უარესად დაღუპავს საქართველოს ვიდრე სააკაშვილი. აი დამიჯერეთ ბატონებო, ეს აი ჩემდა საუბედუროთ უნდა ვთქვა ესა, რომ ასეთი მდგომარეობა არის. ესე იგი რა უამრავი საქმეებია გაკეთებული, უამრავი საქმეები. არაფერი ახლა იმაზე ქველმოქმედებაზე. ბატონო 4-ჯერ მეტ ქველმოქმედებას აკეთებს აბრამოვიჩი. აბა დამისახელეთ 1 მილიარდერი სოფიოს სხვადასხვა კუთხეში წავძაენ ბივლინებით ბატონები და კითხეთ აკეთებ თუ არა ქველმოქმედებას ვინ დაგაყენებს ბატონო ქველმოქმედების ჭირიანი ბიზნესმენი ახლა 20 მეტრი აქვს ჯიბაში იმას აკეთებიებო ქველმოქმედებას ვინ დაგაყენებს ქველმოქმედებას აკეთებდა და კაპიტანი ემზადებოდა ამ საქმისთვის ემზადება რომ როგორმე ესე იგი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი ოპოზიცია არ არის ოპოზიცია ჩვენ და საუბედოდ შემკავებელი ძალა საქართველოში არ არის ოპოზიცია მოსპენს გაჩეჩილაძეებმა სუმბათაშვილებმა ბურჯანაძე მარაზმი ერთხმას ვერ მიიღებს ბატონებო რომ გამოდის ესე იგი მაგერი სადაც უნდა იყანონ კენჭი ვერსა დეპუტატად ვერ გავლიან ახლა უნდა ბიძინას შეეკეთონ რომ შეიყვანოს უკან და არ იქნება ტრაგედია ბატონებო ისევე ეს ხალხი მოვიდეს პარლამენტში იგივე ხალხი ვინც საქართველოს დააქცია ეს არის უბედურობა ბატონებო ერის ეს არ უნდა გამეორდეს ბატონებო ამას ყველა უნდა აღვდგეთ წინ მე რა აი მაგალითად გამოვიდეს ბიძინას მომხრე და თქვას რა იმით ნიშნით მიხვედი ბიძინასთან მივიდა იმიტომ რომ ფული აქვს იმას დანარჩენი რა ნიშნით გამოხატა მაგა თავისი დამოკიდებულება ოჯახი აქვს ახლა მაგას წარსულ ვინ არის მაგ როცა ბიძინა ივანიშვილი დადიოდა და ვაჭრუკალობდა ცალიკალოშით მოსკოვში მე მილიონები მებარა საქართველოს პრეზიდენტიდან და მიწისთვის დაზარალებულ თემ ქვეყანას ვაშენებდი ივანიშვილმა ამომრჩევლების ხმები უკვე იყიდა რამოდენიმე წლის წინათ აი ეს ფული რაც არის და კაპიტალ დაბანდებები ეს ყველაფერი არის ადრე ნაყიდი ხმები აი მაგალითად ბატონებო როგორ შეიძლება რომ სწორად იყოს სასამართლო როცა საჩხერის სასამართლო მილიცია და პროკურატურა ააშენა ბიძინა ივანიშვილმა მიაბაშენე ხელფას ამ მოსამართლეებს დამას უხდის ბიძინა ივანიშვილი სახლის საჩხერის მილიციის უფროს თავისი 2000 კვადრატული მეტრი მიწით აუშენა ბიძინა ივანიშვილმა ეს ხალხი ახლა იქნება სწორი აი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო რასაც უნდა და იმას აკეთებდა ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილის ხონდა მწვანე შუქი ანთებული არაფერში იჯდა ბუჩქებში არსად არ გამოდიოდა 10 წელიწადია რუსეთში არ ყოფილო რომ არ ჩავდიო კი არ ჩადის ვერ ჩადის ბატონებო ნახე ანალიზი გააკეთეთ რაშია საქმე ბიძინა ივანიშვილი ვებგვერდზე არის გამოქვეყნებული ასეთ რამე რუსეთის პროკურატურა მოითხოვს ყველა მილიარდერიდან და მილიონერიდან სადიშოა საწყისი კაპიტალი ახსნა განმარტება მიცეს რუსეთის პროკურატურას არა ის რომ შენ რამდენი ფული გაქვს სადიშოა საწყისი კაპიტალი მაგას უნდა რომ ჩავიდეს იქ ან უნდა იყოს პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი ან უნდა იყოს პარლამენტის თავმჯდომარე ვერ ჩადის მაგ რუსეთში მეტი სიცოცხლე მე მაგ რუსეთში ვერ ჩავა და დამთავრდება მაგის სიცოცხლე აი გებიცები არ ჩადის რა ფული არ აქვს თუ მოსკოვში დედაქალაქში არ არის 7 მილიარდიან ბიზნეს აწარმოებს ბატონებო იქ მაგას ვინ რას ლაპარაკობ თქვენ ვინ დაუჯერებს მაგას მეო ლებეც არ ვაფინანსებდიო ერთის ვაფინანსებდიო თლათუ არესი ჩვენ მოსისხლებტერს აფინანსებდა სოროს ლანძღავდით დავწყდით სოროსის ლანძღავს თურმე სოროსი ყოფილა პატიოსარი ფიროსმანის ნახატი კაცო ვინ არის ეს ყოფილა სოროსი ეს ყოფილა საქართველოს დამაქცევარი და ამასთან მიდის ხალხი ნუ თუ ნამუსი არ აქვს ნუ თუ ფულში უნდა გაყიდო შენი სამშობლო ნუ თუ სიკვდილს არ უნდა შეეჩვიოს რატო უნდა გეშინოდეს ადამიანს სიკვდილი ხო არსებობს შენ გენაცვალე სიკვდილო სიცოცხლე შენ ხარობსა ვარჟაფშაველა მტყვილა ხო არ დაწერა ეს ჩემთვის ხო არ დაწერა მაგისთვისაც დაწერა 1 კილომეტრში ცხოვრობდა მუხრან მაჭავარიანი ჩემი განუყრელი მეგობარი მის სახლიდან ერთხელ არ დაბადებია სურვილო კაც დალაპარაკებოდა ბუმბერას პოეზ და ბუმბერას კაც აი ბატონებო მისი დონე ვიღაცა ბიჭბუჭებს იმას დარც ეთამაშება ნახე ახლა ვინ უდრას გვერდზე ტრიპოლსკი კრიმინალი აი ეს რომ არის სიმღერა რუსული კრიმინალნაია